არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ სეზონის ბოლო დღე არის, ეს გოგონების ჩართვასაც ეტყობოდა. ჩვენს ჩობულებაში გავდივართ რამდენიმე წუთში, ნუ ვიღაცაში, ვიღაც წუთში და გვინდოდა ძალიან, რომ დღეს ყოფილიყავით ყველანი ერთად. შესაბამისად, ის ღადაგ ჩვენია, რომ სტუდიაში მოვიხმოთ ეკატერინე ამირეჯიბი, გაბრიელ ნაპოლეონელ ბანო და ნინო ჭანტურაია. და ახო გაფიქრდი, ახო. ვახო, მარჯვნიდან შემოდი, მარჯვნიდან. ვახო, მარჯვნიდან გვერდება. არ ვსდებით, ვდგებით. დღეს ყველას ერთად. პლაზმასთან, პლაზმასთან. ჩვენ გადავინაცვლეთ, ხო? ჰაი. დედა, როგორი ამაზონში გადის და ყველას ერთად ხედავთ. უნდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა და შესაბამისად უკვე გარკვეულება უკვე კარგად ვარ. აბა, მე მგონია რომ ძალიან დატვირთული წელი იყო წელს. ბევრი რამ მოხდა ჩვენ მაყურებელმა და ჩვენმა. შესაბამისად საუბრობთ ყველაფერზე მთელი წლის განმავლობაში, რაც აინტერესებდა ჩვენს მაყურებელს. ხანდახან იმაზეც რაც ჩვენ გვაინტერესებდა. ხო. ჩვენ გვინდა შესაბამისად ყველაფერზე ვსაუბრობთ, რა ჩვენ და მათ აინტერესებს და უნდა დავამშვიდობოთ ის გადახშენია, ხო? თუმცა სანამ დავამშვიდობებით, მაინც მე შეხვდა, ხო, ეს ტექსტი. ხო. სანამ დავამშვიდობებით, ჩემთვის ძალიან და ალბათ ყველასთვის ძალიან გულდასაწყვეტია ის, რომ შესაძლოა ჩვენ სექტემბრიდან ოდნავ ვთქვათ, სხვა შემადგენლობით დავბრუნდეთ და გაბრიელი გამოგვეთიშოს, თუმცა არ სადაც არ ვეთიშებ. თუმცა არ ვეთიშებ. ამას კარგი მიზეზია. არის ძალიან კარგი იმედია, რომ ამ შემთხვევაშიც მოგვიწევს ხშირად შეხვედრა, თუ კი შენს წარმატებებს გავაშუქებთ ხოლმე და იმედია, რომ ასე იქნება. მაგრამ ყველაფერი გავაკეთოთ. გავაკეთოთ. მითხარი რაზეა ლაპარაკი შენთვის, ხო? გაბრიელი, რომ მოასწავს, რომ გაგიხსნიან ხოლმე. მე გავხსენია, ხო? ისე ქვია, ინტერვიუზე მოითხოვე ოთარდატიშვილი ჩამოვიდეს, ხო? ოთარდატიშვილი გამოუშვათ იმაზე. ტეტრაზე ვიდრე გაუშვა. რაღაცა მოუხერხე. გაბრიელ, საუბარია, საუბარია იმაზე, ამბობენ უკეთ რომ გაბრიელმაო ნაპოლეონი დაღალაო და ელბანომ გაიწვია ევროპაში. შესაბამისად რაღაცნაირად ეს დრო იწურება ქართული ასე ვთქვათ სატელევიზიო სივრცისთვის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეკრანზე ისევ არ გამოჩნდება, გამოჩნდება ისევ ამ ეთერში. ამ გადაცემაში და კიდევ სხვა გადაცემაში რაღაცები ძალიან ჩახლართე მე მგონი, მაგრამ არც ისე ჩახლართულია, პრინციპში ევროპიდან გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა. და ჩვენ ველოდებით იდების ხეივანში შენს ვარსკვლავს. ხო, ეს შეიძლება თავის დროზე პირდაპირ ეთერში და მოკლედ გაბრიელი ინასებს იტალიურ ტელეეკრანებზე, მოგვივლინება იტალიური კინო და ჯერა შენი წარმატების და რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებ. მანამდე კი ვიდრე გავუშვებ გაბრიელს, მოდი გადავავლო თვალი, ხო? რასაკეთებ? ხო, რასაკეთებ? ეს საინტერესო. რა გამიკეთებ? რა გაკეთე შენ წელიწადზე მეტი დრო როიყავი? ვიდეო წავიდა. აღორანო ჟურნალისტი ნინო ჭანტურაია. შეხედავ ნაპოლეონელ ბანდო ჩვიდობი. Gracias por la parte. დიდი მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდით. სათქმელი ზარაფერი. ჩემი სტუდიაც მოვიწვი აქ, სწორედ ამ სატელევიზიო სტუდიიდან. ზარსულმა ფიქრები მაინც დაგვიტოვა. სასიამოვნო მოგონებები იყო ეს. ჩემთვის რაღაც ბავშვობა გამახსენდა. Portegazun guluste marreten. Na cupulella cavisiera izat. ხოლ შამადის კეთილი იყოს თქვენი მომბძანება თეირაში. ზოლებად ლალაი ლალაი. ბშინო ჰეი ნოლე კონ ზოლებად ლალაი ლალაი. You wanna be americano, americano, americano. You were born in Italy, don't you know it's not New York City. Okay, Napolita, you wanna be America. Signora e signore, Renato Carosone e Sofia Loren. Grazie di farla. You don't have to put on that red light. She's a lovely, beautiful country. Gomsi gomsa, chego shukri. Gomsi gomsa.
Карас მოიარეს არა ქვია ვინარ ეს? ვინარ? ვისთან ერთად იწინებს ხოლმე? ციგნს გურს. Arrivederci hasta mañana in questa notte sudamericana. Arrivederci hasta mañana. Questa è la formula per chi si ama. Arrivederci. Ai me pirdebit, me pas pirobas deb. რომ არ ვიცი რამდენი წლის შემდეგ, მაგრამ დაიმახსოვრებთ ამ სიტყვას. დაიმახსოვრეთ. ჰოლივუდის დიდების ხეივანში. ჩემ ფარს კვლავ. როგორი ამბიცი ფრიგანი. Goodbye my lover. Goodbye my friend. You have been the one. You have been the one for me. ა მარ ვიცი. არაფერი მეგონი არ ისაა. გემში დავდები. მე მინდა, არ ვიცი, ეს დროული არა, დროულია, მაგრამ მე მაინც ჩავთვალო, ჩავთვალო, ღერვის ბრანია თავისებურ. ჩავთვალო, რომ სეზონის ბოლოა. უბრალოდ და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვისაც გადაცემაზე მუშაობს. იმისთვის, რომ მთელი წელი და კიდე რამდენიმე წელი გავაწყოთ. მაინც არ მომეწონა. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. კომბინაცია მაინც არ მომეწონა. კომბინაციის არ ვიცი, მაგრამ ამ ხალხს, რომელიც კადრს მიღმა და არ ჩანს, განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ ლომის მსვლელია. წარმატებებს შეიძლება გაიგოთ სეზონის ბოლო გადაცემა. მოკლე წარმატებებს გისურვებთ, გიყვარხართ. ამ გემშვიდობებით მადლობა, რომ მიყურეთ. იმედი ვიღებ, გემში დაგემებ და მე ქრონიკით ისევ ჩები თქვენთან ერთად ახსენები.